დღეს მოსამართლე ფაქტობრივად ნახევარი დარბაზი ყველა გარეთ გამოუშვა თუ ვინმე ის და იქ არ ვიცი რაღაც დღეს აგრესიულად გამოიყურებოდნენ ძალიან პროკურორი და მოსამართლე. დღეს არის უკვე დაკითხვა დაცვის მოწვევების დაკითხვა მიმდინარეობს, ასევე იკითხებიან დღეს თვითონ ბრალდებული ბიჭები. სამწუხაროდ და მოსამართლე ხვალინა შეგულებაში გადის და ალბათ პროცესს ჩემი აზრით გაწელავენ სადღაც არჩევნებამდე. პროკურორი ზეწოლას აკეთებს პირდაპირ მოწმეებზე ადრეს განაცხადეთ და თვითონ მოწმეებმაც განაცხადა, რომ თავის საკუთარ კაბინეტში უკეთებდა ზეწოლას, რომ ეთქვა, რომ ელგუჯა მახარაში რომ ყოფილიყო დამნაშავე, ვითომ ეგრე ეთქვა. დღეს კიდევ აგერ ერთ-ერთმა მოწმემ, როდესაც თქვა, რომ გოგოს ჩემშვილს გაუპატიურებდნენ, მაგითი მემუქრებიან, არანაირი რეაგირება არ მოხდარა, უგნისმუნებულსაც შეატყობინეს თურმე, არც უგნისმუნებული ამოსულა ამ თემაზე. და აქედან გამომდინარე, მე პროკურორისგან არანაირი იმედი არ მაქვს აბსოლუტურად და მოსამართლეც აგერ ეხლა დედა გამოუშვა, რომელსაც ხმა არ ამოუღია, მშობლები გამოყარეს, რომლებსაც საერთოდ ხმა არ ამოუღია და არ ვიცი მე კიდე არ მინდა მოვლენებს გავუსრო, მაგრამ პროკურორისგან არის ძალიან ძალიან სერიოზული ზეწოლა ამ ბიჭებზე. სადაც შევაჭრეთ გამოკვლევის ცენტრს და შევისწრეთ სამომავლო დაბორცმული. ხეთქი მომშვენიერე ისტორიაში.